ამაშავე რომელმაც გლოვოს კურიერი დაჭრა ისევ მიმალვაშია თემოსიგუაზე თავდამსხმელი შინაგან საქმეთა სამინისტროს იდენტიფიცირებული ყავს თუმცა მომხდარიდან ორი დღის შემდეგაც კი სავარაუდოდ ამაშავე დაკავებული არ არის თუმცა მას პროკურატურამ ბრალი დაუსრულებლად წარუდგინა დაზარალებული კი რთული ოპერაციის შემდეგ კლინიკაში აგრძელებს მკურნალობას ექიმებმა მისი ტერფების გადარჩენა მოახერხეს და დღეს უკვე ამპუტაციის რისკი გამოირიცხა დაჭრილი კოლეგის მხარდასაჭერად კურიერებმა დღეს მსვლელობა მოაწყვეს იმ კორპუსის ეზოში სადაც ინციდენტი მოხდა მათ სიმბოლურად ერთი ბოთლი ლუდი მიიტანეს. რა იყო ამ კურიერების ამ პერფორმანსის მიზანი და მთავარი მოთხოვნა ამის შესახებ დავით კობიძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ვიდრე კურიერების პროტესტის შესახებ მოგიყვებით, გეტყვით, რომ პროკურატურამ ცოტა ხნის წინ შეუფარდა ბრალი დაუსწრებლად ახალგაზრდა კურიერზე სავარაუდო თავდამსხმელს და გადაკვალიფიცირდა შესაბამისად მუხლებით ახლა სავარაუდო თავდამსხმელს ბრალად ედება ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება, ასევე ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარება და ბოლო მუხლი უკვე ოფიციალურად ადასტურებს იმ ეჭვს, რომელიც ჰქონდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ოჯახს, მათ შორის მედიკოსებს, რომ ჭრილობები, რომლებიც ჰქონდა მიყენებული ახალგაზრდა კურიერს, მიყენებულიყო არა პნევმატური იარაღით, როგორც თავდაპირველად ეს ინფორმაცია გავრცელდა, არამედ ცეცხლსასროლი იარაღით, თუმცა ამის და მიუხედავად უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ჯერჯერობით მიუხედავად იმისა, რომ უკვე იდენტიფიცირებულია სავარაუდო თავდამსხმელი, ის პოლიციას ჯერჯერობით არ დაუკავებია და სწორედ ამ ყველაფერს ეხებოდა კურიერების დღევანდელი პროტესტი, პერფორმანსი, რომლითაც ერთის მხრივ მათ მხარდაჭერა და სოლიდარობა გამოუცხადეს საკუთარ კოლეგას და მეორეს მხრივ გააპროტესტეს ის რეალობა და ის დაუცველობის განცდა, რომელიც არის ქვეყანაში, მათ შორის მათ პროფესიაში და გააპროტესტეს ის რეალობა, როცა შესაძლოა, რომ კურიერს ცეცხლი გაუხსნან იმის გამო, რომ მის მიტანილ შეკვეთას მხოლოდ ერთი პროდუქტი ლუდი აკლდა. სიმბოლურად ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ მოგოდან აი ეს. და ვაპირებთ აი მისადებას აი აქ. აი ამის გამო რომ ეს კაცი მოკლეს, ა? და რაღაცა სისულელეებს ეძახიან პნევმატური იყო ნასროლიო და სულელი არავინ არ არის რა და შეიძლება ადამიანი კურიერი იყოს მაგრამ თქვენზე ჭკვიანი იყოს და თქვენზე მეტი იცოდეს ესეც არ გამოდის რომ ამის გამო ლუდის გამო იმან საერთოდ არ იცოდა ლუდი აკლდა კოკაკოლა აკლდა თუ რა აკლდა და აი ამის გამო დღეს ჩვენი როგორც ჩვენ შრომობთ, ისე შრომობს ადამიანს, ოჯახი ყავს და ნუ არ უჭირდა მოგიხსენებად გლოვოში არ იმუშავებთ, ხო? მუშაობს ეს ადამიანი, ასრულებდა თავის სამსახურს, ბოლო შეკვეთას და როდესაც უნდა წასულიყო და ჩახუტებულიყო თავის ოჯახს, ემართება ესეთი რაღაცა. ანუ აქ მომავალი თაობა სტუდენტები მუშაობენ, ძალიან ბევრი ადამიანი თავის სწავლას აფინანსებს გლოვოთი და არ უნდა ეშინოდეს რომ ამ სამსახურში რომ დაიწყებს მუშაობა, ესეთი მომხმარებელი შეხვდება რომ რაღაცა პატარა მიზეს მოუძებნის, შეაგინებს, ცემს და მერე ესვრის. იჭრილობები, რომელიც თავდამსხმელმა ახალგაზრდა კურიერს ფეხის მიდამოში მიაყენა, იყო საკმაოდ სერიოზული. მას კურიერს თემოსიგუას ჩამტრეული ჰქონდა მათ შორის ტერფები და მას დასჭირდა საკმაოდ რთული ოპერაცია იმისთვის, რომ შეენარჩუნებინათ ექიმებს ტერფები. თავდაპირველად იყო ეჭვი და საფრთხე იმისა, რომ შესაძლოა გამხდარიყო ამპუტაცია საჭირო ფეხის თითების, თუმცა რთული ოპერაციის შედეგად ექიმებმა შეძლეს და ფეხის ტერფი შეუნარჩუნეს და დაჭრილ კურიერს ის ამდრომდე კლინიკაში რჩება, სავარაუდოდ რამდენ ერთ კვირას ალბათ ისევ კლინიკაში გაატარებს, შემდგომ კი სრულ რეაბილიტაციამდე სანამ დამოუკიდებლად სიარულს შეძლებს ახალგაზრდა კურიერი, ამას დაახლოებით ორი თვე მაინც დაჭირდება მედიკოსების თქმით. მანამდე კი ოჯახის მთავარი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, არის ის, რომ დამნაშავე შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომელიც უკვე იდენტიფიცირებული ყავს, დროულად დააკავოს. პირველ დღეს კი გამომკითხეს, მერე კაცის შვილი არ მინახია, ეთყობა ვიღაცა გავლენიანი პიროვნების შვილი ან რაღაცა და ვაფშე არანაირ ყურში არ ვარ, ვიცი რომ აი ჭორის დონეზე ვიცი რომ ვითომ ძებნაში არიო, ვაპირი იყო, მაგრამ ერთთან ჰქონდა, ნუ ახლა გოგოები პრიკინებდნენ და ისა რა თქმა უნდა ხო ერთი 40 წლამდე იქნებოდა. არანაირ საფრთხე არ ელოდება ამპუტაციის ან რაღაც ისეთი მდგომარეობა არ არის, ჩვეულებრივ პალატაშია და მკურნალობა უტარდება პროტოკოლის მიხედვით. სიარულზე ეს შეხორცება 4-6 კვირაში უკვე დავდგომარდება, მინიმუმ 4 კვირაში. თავდასხმიდან უკვე ორი დღე არის გასული, უკვე პროკურატურამ დაუსწრებლადაც კი წარუდგინა ბრალი სავარაუდო თავდამსხმელს, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრო სავარაუდო ბრალდებულის დაკავებას ამ დრომდე არ ჩქარობს.